როცა ბიჭი კოცნას მოგთხოვს, რაც უწუნე ხანი, ფიქრებით და ოცნებებით აიხდება თავი. დაეწყება მონატრება არყის ბოთლებს დაცლის, მიხვდება, რომ არ შეყვება ანგვეგოსთან არჯლის. როცა ბიჭი მოგთხოვს ნომერს და მიიღებს იგნორს, მიხვდება, რომ ყველა არ ხარ, მან ეს უნდა იგრძნოს. გაიკითხავს ხან საათ, ვერ გაიგებს მაინც, ალბათ ცოტა მუღამი აქვს, ისიც უჭერს კაიფს. როცა ბიჭი თაიგულით მოგადგება სახლში, მამაშენი ისევ კითხავს, ჭკუა აქვსო თავში? ყვავილები გადაყარე, რომ ჩაულის ნაგავს, ჩუმად თავსაც დაიმშვიდებს, არა ჩემსას არ ჰგავს. როცა ბიჭი წერილს მოგწერს, ეხატება გული. უთხარი, რომ კრეატივში დაუწერე ნული. შეაყვარი გამალები ჩვენ სხეულზე ცქერა, გააგიჟებს მანერა და თმების ფერი ქერა. როცა ბიჭი მოგხვევს ხელებს, შენ არ უთხრა გაუ. მიეცემა და იმედები და იფიქრებს აუ. ამ დროს ისევ ადექი და წადის ხუსი ჯიპით. ტეხავს, როცა არ გაუშვებ ოცნებების ეკით. როცა ბიჭი მოგთხოვს კოცნას, აწუწუნე ხანი. ადვილად თუ შეგეშვება, დომებია ქალი.